საქართველოში ბოლო მონაცემების თანახმა დოლარის კურსმა მოიმატა რეგიონში არსებული ვალუტის გადამცველი პუნქტების მფლობელების ინფორმაციით, ლარის კურსი დოლართან მიმართებაში ბოლო ორი დღის განმავლობაში კიდევ დაეცა. ინდივიდუალები ამბობენ, რომ ისინი ევროპული ბანკის მიერ დაწესებული სტანდარტის მიხედვით მუშაობენ და აქვე განმარტავენ, რომ ქვეყანაში ამერიკული დოლარის დეფიციტია, რის გამოც თანხის გადაცვლის ცენტრებში მუშაობის ტემპი დაეცა. რამ გამოიწვია ლარის კურსის დაცემა დოლართან მიმართებაში და რა ეკონომიკური შედეგი შეიძლება გამოიწვიოს ინფლაციის მაჩვენებლის გაზრდამ ქვეყანაში? ამის შესახებ მათ ეს მთავარი გამოშვებიდან შეიტყობთ. 2.20 რო იყო თუ რემა ამამდე არ ყოფილა. 2.20 იყო მაშინ დოლარის კურსი. და ახლა არის 1.68 ნახევარია. 10 დღის უკან დაიწყო და მიდის კიდე გაძვირება ჯერჯერობით. საქართველოს ბანკის მონაცემები მუშაობთ ჩვენ. ინტერნეტში შევდივართ, კურს გებულობთ და იმით მუშაობთ. 2 დღის უკან გაძვირდა დოლარი. 66 იყო და 68-ზე.